ლიკ შენ არაფერი გაგიგია? რა უნდა დამეგობრ როტინი? ადრე თუ გვიან მაინც მოხდება. სადაც რომ დავხენრი ცხოვრება. ახლა ეგ გამაკლია ელიკო დავმარხე. მაშინ ავიღოთ და გადავაგდოთ გადავში. ან ძაღლებს მიუყოთ. ერთი წელი ხომ იყოთ. შვილიშვილის ნომერი უნდა მქონდეს სადღაც. კეთილი იყო შენი დაბრუნება. რუსელია ცოტა კიდე გაგვიანდა, მაგრამ ჟობს გვიან ანდრე არასდროს. შეგიძლიათ დამარხვა? რა? დამარხვა, თემ კუდარია.